მოგესალმებით. გაგაცნობ ბიოგრაფი ლივინგის 6 პროექტზე მიმდინარე სამშენებლო სამუშაოებს. პროექტის საკენი ფინალურ ეტაპზეა. მონოლითური კარკასის 90% დასრულებულია და დარჩა მხოლოდ სამი სართული. აქტიურ ფაზაშია საფასადე სამუშაოები, შიდა ტიხრების მოწყობა, საინჟინრო დაქსელვა და ლესვითი სამუშაოები. მიმდინარეობს შუკოს კალფანჯის შემინვა ფრანგული წამყვანი ბრენდის Saint-Gobain-ის მინაპაკეტით. ასევე როგორც ხედავთ, აქტიურად გრძელდება ფასადის მოპირკეთება გერმანული ბრენდის NBK-ს ტერაკოტით. პროექტში მატიანი დასრულდა 17 სართული, რაც მთლიანი შენობის 50%-ია. ასევე აქტიურად მიმდინარეობს ბინის ტიხრების მოწყობა. ობიექტი აქტიურ სამშენებლო ფაზაშია და სამუშაოები გეგმის მიხედვით მიმდინარეობს. პროექტის შანტანის ბ ბლოკში დასრულდა პარკინგის და კომერციული სართულის კონსტრუქცია. დაწყებულია პირველი საცხოვრებელი სართულის მშენებლობა. ა ბლოკში დასრულდა საზირკვლე სამუშაოების 70%-ზე მეტი, სადაც ვიყენებთ შვეიცარიული ბრენდის სიკას საიზოლაციო მასალებს. პროექტი ჰისნი დასრულდა საზირკვლის ფილის 80%. აქაც ვიყენებთ შვეიცარიული ბრენდის საიზოლაციო მასალებს. პარკინგის ნაწილში დასრულდა ვერტიკალური ელემენტები და მიმდინარეობს გადახურვის სამუშაოები. პროექტში ბარე დასრულდა პარკინგის, კომერციული და პირველი საცხოვრებელი სართულის კონსტრუქცია. ამ ეტაპზე შენდება მეორე საცხოვრებელი სართული. ჯამში კარკასის ნახევარზე მეტი დასრულებულია. და ბოლოს, პროექტი დაირა. დასრულდა ქვაბულის სამუშაოები და მიმდინარეობს საძირკვლის მომზადება. უახლოეს პერიოდში დავიწყებთ ხიმინჯების მოწყობას და ობიექტი აქტიურ კონსტრუქციულ ფაზაში გადავა. მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი ყველა პროექტის სამშენებლო სამუშაოები ხარისხის მუდმივი მონიტორინგით და ვადების სრული დაცვით მიმდინარეობს.